სომხური და ანაკლია არის სწორედ სიმბოლო იმის, რომ ქვეყანა შენდება. სიმბოლო იმის, რომ ტრობით დანგრეული აშენდება სიყვარულით, ჩვენ სიყვარულით ვაშენებ ჩვენ ქვეყანას და ასეთ ქვეყანა იქნება აუცილებლად გამთლიანებული და ფეხზე დამდგარი. არ შეიძლება რომ ეს ადგილი ეგრევე არ მოგეწოს და არ შეგიყვარდეს. ყველაზე მაგარი კლიმატი შავი ზღვის პირეთში. ასეთი კლიმატი არ არის. არსად საქართველოს შავი ზღვის პირეთში. ჩვენ გვიყვარს ყველა ჩვენი ადგილი, მაგრამ ეს არის საუკეთესო კლიმატის თვალსაზრისით. აქ არის განსაკუთრებულად სასიამოვნო ზღვა. აქ არის ულამაზესი შესართავი ენგურის თავისი წვანეში ჩაფლული კუნძულებით, გარშემო ტყებით. აქ არის ულამაზესი ბაღები გარშემო, რომელიც წალკოც მოგაგონებს, მაგრამ ყველაფერი ეს არის არაფერი თავარ საგანძურთან ერთად, რომელიც აქვს ანაკლიას სამეგრელოს და ესე იგი დანარჩენ საქართველოს. ეს არის წარმოუდგენლად ნიჭიერი, შრომის მოყვარე, ენთუზიაზმით და სიყვარულით აღსავსე ხალხი. მე პირველ რიგში ამ ხალხის წინაშე ვიხრი, თეთრი.